სოფლიოში ყველაზე ცნობილ კაფეებს შორის, რომლებიც მოგზაურებს თავიანთი ექსტრავაგანტური ინტერიერით და ატმოსფეროთი აღაფთოვანებენ, ვენეციაში კაფე ფლორიანი ნამდვილად გამოირჩევა. პიაცა სან-მარკოში მდებარე კაფე უდაოდ არის ერთ-ერთი ის უნიკალური ლოკაცია, რომელშიც გასული საუკუნის დიდებულება დღემდე იგრძნობა. კაფე ფლორიანი არაერთხელ გამხდარა საკულტო ფილმებისთვის გადასაღები მოედანი. Სწორედ აქ გახლავთ გადაღებული Summertime, კეტრინ ჰეპბერნის და The Talented Mr. Ripley მთავარ როლში გვინტელ პელტროუს მონაწილეობით. კაფე ფლორიანი რეალურად უძველესი იტალიური კაფეა, რომლის ისტორია 300 წელზე მეტს ითვლის და სათავეს 1720 წლის 29 დეკემბერს იღებს, როდესაც პროკურატია ნუევეს ცნობილი ვერანდის ქვეშ აია ვენესია ტრიოფანტე იხსნება. მოგვიანებით კაფეს მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან ჩამოსულმა ადამიანებმა მისი ფლობელის, ფლორიანო ფრანჩესკოს მსგავსად ფლორიანი უწოდეს. 1773 წელს კაფე ვალენტინო ფრანჩესკონის, ფლორიანოს შვილიშვილს გადაეცა. მოგეხსენებათ, ამ პერიოდში მთელ ევროპაში რევოლუციური ატმოსფერო ტრიალებდა და ვენეციის მთავრობასაც მსგავსი იდეების გავრცელების შიში ჰქონდა. თავარ საფრთხედ კი ფლორიანს აღიქვამდნენ, ვინაიდან ის საერთაშორისო კლიენტებისა და მრავალი ფრანგი იაკობინელის შეხვედრის ადგილად იქცა. დღევანდელი იერსახის მიღებამდე კაფე ფლორიანი ორი უფანჯრო ოთახისგან შედგებოდა. მე-18 საუკუნის შუა ხანებში კაფე გაფართოვდა და მას კიდევ ორი ოთახი შეემატა. 1858 წელს კი კაფე ფლორიანის რენოვაციის ჯერი კიდევ ერთხელ დადგა. კაფეს იმ დროინდელმა მენეჯერებმა რემონტი არქიტექტორ ლოდოვიკო კოდორინს დაავალეს, რომელმაც სარკეების, სტიუკებისა და ფრესკებისგან ნამდვილი შედევრი შექმნა. ფლორიანი ოდითგანვე მხატვრების, ინტელექტუალებისა თუ ისტორიკოსების რჩეულ დანიშნულების ადგილს წარმოადგენდა. კაფე ცნობილი გახდა ყავითა და ცხელი შოკოლადით, რომელსაც ინდურ ბულიონსაც ეძახდნენ. ის ასევე გახდა ერთადერთი ადგილი, სადაც რესპუბლიკის აკრძალვების მიუხედავად ქალების შესვლა ნებადართული იყო. რეალურად ვენეციის კაფეებში, განსაკუთრებით კი კარნავალის პერიოდში, არაერთი კანონი ირღვეოდა. ამის გამო რესპუბლიკამ ახალი აკრძალვები შემოიღო. თუმცა კაფე ფლორიანის დიდგვარუნებისა და საერთაშორისო დიპლომატებისგან დაკომპლექტებული კლიენტების წყალობით, კაფემ აკრძალვებისთვის გვერდისავლა მაინც შეძლო. ხელმოწერების წიგნი კაფე ფლორიანის სტუმართან მდიდრულ სიას აერთიანებს, სადაც ერთმანეთის გვერდით შეგვიძლია აღმოვაჩინოთ ოსკარ უაილდი, ერნესტ ჰემინგუეი, ამედეო მოდილიანი, ჯინა ლოლო ბრიჯიდა, ჯორჯო ნიუდეჩირი, გრეის კელი, ჩარლი ჩაპლინი და მრავალი სხვა. კაფე ფლორიანი 1998 წლიდან თანამედროვე ხელოვნების გამოფენებსაც მასპინძლობს, რომელიც ბიენალესთან ერთად ორ წელიწადში ერთხელ ტარდება. ის დღემდე აგრძელებს ვენეციის ყველაზე პრესტიჟული კაფის სტატუსის შენარჩუნებას და მნახველთა მოზიდვას. Thank you.